2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინამოქმედ და მასკერის კანონი. Წინასაარჩევნო პერიოდში ეს კანონი ავალდებულებს ყველა საკაბელო მაუწყებელს თავის ქსელში გადასცეს ყველა დამოუკიდებელი სატელევიზიო არხი. Მასკერის კანონის მოქმედების შეწყვეტისთანავე მეცხრე არხი შეიძლება გაითიშოს. 2 ოქტომბრიდან თქვენ შეიძლება აღარ გქონდეთ ინფორმაციის სანდოწყარო, რომელიც არჩევნების შედეგებს ობიექტურად გააშუქებს. Მოაწერე ხელი ონლაინ პეტიციას მისამართზე tv9.gr დახრილი ხაზი პეტიცია. Ну დარჩები თავისუფალი სიტყვის გარეშე. Არჩევნებამდე დარჩენილია 27 დღე.